ესტაფეტა სპორტული ток-шоу საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებს, ბატონები ომარ მხეიძე, ლევან კალანდარიშვილი და დავით ჭელიძე. ჩვენ დღეს ლეგენდარულ შოთა იამანიძეს გავიხსენებთ. ჩემოგვერდით 240-91-92, 240-92-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.lg-ზე გამოგვიგზავნეთ. არის ფეხბურთი. ფეხბურთი სტადიონი. დაატყა იამანიძე. მიიღო კალოევმა. კალოევმა გადასამბეს. მესხმა თავისი შესანიშნავი ფინტებით მოატყუა ეს. მოატყუა მეორე, მოატყუა მესამე, მოატყუა მეოთხე, მოატყუა მეხუთე მეკარე. დაატყა! არის! ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები და როგორც უკვე აღნიშნა დღეს ჩვენ ლეგენდარულ შოთა იამანიძეს გავიხსენებთ. გუშინ საღამო შედგა ლიდერბეჩიც, საკმაოდ კარგი ტრადიცია, რომელიც ჩვენი კოლეგების და ჩემი კოლეგების დაახმარებით და ძალისხმევით კვლავ გრძელდება. ბატონ დავით, მოდი თავდაპირველად გუშინდელი შეხვედრის შესახებ ბრძანებ და მე აქვე ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ფაქტურად ეს გადაცემა სწორედ აი შეხვედრის დასრულების შემდეგ დაიგეგმა, როდესაც თქვენს ინტერნეტ გვერდზე გამოაქვეყნეთ ის უნიკალური ფოტოები, რომლებსაც ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც რამდენიმე წუთში იხილავს. გუშინ იყო არაჩვეულად საერთოდ ლიდერბეჩში ძალიან კარგი შეხვედრები ეწყობა და ძალიან კარგია, რომ ვიხსენებ ძველ სპორტსმენებს, ძველ სახელმოხვეჭელ ადამიანებს, რომლებმაც შექმნა ეს სამყარო, ასე შეიძლება ითქვას, ხო? კი ბატონო. ხო და გუშინ იყო დიდი შოთა იამანიძის გახსენების შუა დღე, ასე ვთქვათ. არაჩვეულებრივი მოგონებები გამოვიდნენ ბატონი ომარი, ბატონი კახი კავსაძე და ბევრი და ბევრი. ეს მართლა დაუვიწყარი შეხვედრებია ხოლმე. ახლა შოთაზე კი არის, შოთას კი მიეძღვნა ჩვენს კაპიტანს და საოცარ ადამიანს, მაგრამ საერთოდ ის თაობა იყო, აი რაღაც მეტეორივით შემოჭრილი იყო ქართულ სპორტში ეს თაობა. სერგოს ვეფხისებური ნახტომები, ბურჯები რო იდგნენ იქ დაცვის ცენტრში, ხურცილავა, ჩოხელი. არა, ოქროს ბიჭები შეარქვეს, ოქროს ბიჭები. ჟორასი ჭინავა და შოთა იამაიძე და შოთა სპირიგამოდი პასები. სლავა მარჯვნივ. ხო, მესხი. სომოს ინტელიგენტის სომო და საოცარი კაცი და მიშა ხო თავის ფიტებით და საოცარი თაობა იყო და გუშინ სწორედ ზურბეგებრალიძემ თქვა, რომ მაშინ ეგ ქუთაისში თამაშობდა, სამი წელი ვიყავიო შოთას, აი შოთა მამამ დამთავრებდა, სამი წელი ვიყავიო ქუთაისშიო და აი ის ჩამოვთვალე ახლა იმ ხალხის კაპიტანი რო იქნებიო, ნუ მართლა დიდი კაცი უნდა იყო და მართლა უნდა იყო რაღაც წარმოუდგენლად დიდი ავტორიტეტის პიროვნებაო. აი ეს აი ამ სურათების შესახებ ოდნავ მოგვიანებით ბრძანეთ ბატონო ამარ, მოდი თქვენ გაიხსენეთ ბატონი შოთა იამანიძე, თქვენი უახლოესი მეგობარი და ფაქტურად აი წლების განმავლობაში და დღესაც თუ კი რაღაც ისტორიები შემორჩა მომავალთაობას, მადლობელი ვარ რომ ყოველთვის სიამოვნებით მოდიხარ ჩვენთან და ჩვენს რადიო მსმენელს უზიარებთ კიდევ ერთხელ იმ ემოციას, რომელიც შოთა იამანიძეს უკავშირდება. დიდი მადლობა თქვენ გადაცემის სტუმარი რო არ დღეს თქვენი დამსახურება, დიდი მივესალმები მსმენელებს, მე დიდი სიამოვნებით და დიდი სევდით, იმიტომ რომ აღარ არის შოთა იამანიძეზე ბევრი, იმიტომ რომ მე ვაკავშირებ შოთა იამანიძესთან ძალიან დიდი წლები. ჩვენ პატარები ვიყავით, მაგრამ ახლა ჩვენ 18-20 წელს ვიყავით, როდესაც დავიწყეთ უკვე არენაზე გამოსვლა ის ვთქვათ ფეხბურთში და მე კიდე ჩემი სუხეშვილებში მივედი 18 წელს ვიყავი. შოთა იამანიძე რა არის, ნიჭიერი კაცი იყო, ხარ ზან
ნიჭიერი და მწიგნობარი კაცი იყო. ეს უბრალო პიროვნება არ იყო, ეს ღმერთმა დააფერთხა მაგას მრავალ მხრივ ნიჭიერება. Да, ყველა აი ყველა მიმართულებით იყო ერთნაირი და ერთნაირი. აი მაგალითად ერთერთ მაგალითად ჩოთა აი თქვა თავი ხო ჭადრაკს ვთამაშობდა რა. იჯდება რო არ უყვარდა წაგება ეს ეს არ უყვარდა ხო ჯობნი არ დაელევა რა. აი ყველა ფერში იყო ძალიან ძლიერი. მე შოთა თავიდან ყველა ცეკვაშიც ასე იქნებოდა? რო დაეწყო კი, ეტყობა ღმერთმა უფალმა არ მისა, უფლება ეს უფრო ძლიერი ქონდა ეს ხარე და ამიტომ ხო და იცი რა არის შოთა მე მეუბრობაშიც ესეთი იყო. ძალიან ერთგული იყო ეს ძალიან შენთან იყო და შენი ჭირი, ხინი, უხარო და მე მაგალითად ის ჩემი მეჯვარე იყო. ჩემი მეჯვარე იყო და ბევრი რამე მაქვს სათქმელი შოთაზე, მაგრამ იცი ჩემი მეჯვარე იყო და მაშინ ხო იცი მე ჩოღოროში ვცხოვრობდი და შოთა კიდე გვარანცობს ვცხოვრობდა. იცი რომ მაგრამ თქვენი კორსელი გაიხსენეთ. კი ბატონო, ეხლა იცი რა მე თვითონ სომხური და შოთამაც იცოდა სომხური და სხვა შოთას წინ მე რა დონაზე იყო ეს სომხური იცოდა იმანგეს და თურმეს არ გვინდოდა რომ გაეგოთ თქვა კახი კახსაზე და ამათ ჩვენ სომხურად გადავილაპარაკებთ ხოლმე. ა ჩემ ქორწილთან დაკავშირებით კი ბატონო, რა არის ის შოთა იყო ჩემი მეჯვარე წაღამ თქვი და როგორცდეს კიდევ იყო ეს სასწაული იყო ეხლა ეს მოყვა ეს ეს სასწაული აი თბილისში როგორი დამოკიდებულება იყო აი როგორი დამოკიდებული იყო ეხლა ვერ გეტყვით ეზოში ცხოვრობდი სადაც ცხოვრობდნენ სომხები რუსები ქართველები ერთად ცხოვრობდით 12-14 კაცები ბავშვები ერთად გავდიოდით წინ საფარეთ ეს საბავშვობა ხელახალ ჩაკიდებულები ისე მიდიოდნენ რუსულ საბავშვობაში ეს სომხურ საბავშვო და მე ქართულ სკოლაში მე ვიკრიბებოდით ერთად ვიზრდებოდით სხვადა ეს არნახული დამოკიდებულება იყო ერთი მეორე შეგესმის რომ ეს შენ ხარ სომეხი შენ ის ეს არ იყო ჩვენთან და საერთოდ თველში ასეთი მდგომარეობა იყო დამოკიდებულება იყო ერთი მეორესი ну გავიზარდა და რახან ქორწილთან არის დაკავშირებული. მაშინ არ იყო სიცხვილი იყო დესტორანში გადაგეხადა. არც შეფა, თბილისში შეფა რაფერ შეიძლებოდა. მე ვხოთ იმას რომ დიდი ეზო იყო ჩვენი. საორგანიზაციო ჯგუფი მოვიდა ეზოს მეზობლების. მოვიდნენ ჩემთან, ნახეს რომ ეხლა მოვიყვანენ მე ჩემი საცოლე გამო ბაჩვენე საცხორო ფახას აგეძიგით და და მითხრეს ეს ომარჯან ქორჭილი უნდა ქნათ. ვაუ, ქნათ. რო ქნათ. მასადო ქნათ მე ვთქარი რა ქნა ახლა რა. მოიცადე ეს და მეორე სართულზე სომეხმა და ქართველმა მომიჯნავე კედელი სადაც ხორობდნენ ის ცალკე გამოსასვლელი იყო ამის ალკა. მომიჯნავე კედელი ამოიღეს, ავეჯი გაიტანეს ამ ორი ბინიდან და გააერთიანეს ეს ერთ დარბაზად, მოიყვანეს მალიერები და გამოსაქნეს შეღებეს ისეთნაირად, რომ თვითონ ერთი დარბაზი არის. და გვერდზე კიდე ერთმა სომეხმა კიდე ერთი ოთო ბინა დამეთოდა. ეს შენი ბინა უნდა იყოს დედოფლის მოსასვენებელი, იმიტომ რომ თხოვს ღამე იყო ქორწილი. ეხლა რა ხდება უბანში? უბანში გამოიყვანეს სინათლეები და ლოტოს და დომინოს თამაშობდნენ და ყარაულობდნენ მანქანებს, რომ ვინმე თვალი განაწაღება, ვინ გაბედავდა სხვის მანქანაზე, მაგრამ რომ თვალი არ დამდგარიყო მანქანაზე ვინმე. და მე მომდიოდა ესეთი წარწერა, ესა და ეს თვალია გავუშვით, მე ხო ვიცი ვიზე, გავუშვით, არ გავუშვით. ეხლა შოთას უკვე ღამე იყო, ხო იცი, უნდა წავიდეს, იმიტომ რომ მეორე დღეს წვნას უნდა დაესროს ალბათ და იმიტომ დაჩქარა. გავიდა და კარგად შეზაღაშებული. მომივიდა წერილი. შოთა იამანზე მიდის, რა ქნათ, მე ვთქვი არ გავუშვათ მეთქი. ეხლა მეორე რა ქნათო? რა ქნას ესე? სთხოვეს შოთას, მოდი ნუ დაждები მანქანაში რა. ჩააჯინეს ხო მანქანაში, ერთი დაждა რულთან, მეორე მანქანა გამოყოდა, წაიყონეს და მიაცილეს თავის ახლამდე. აი ესეთი დამოკიდებულება იყო. და მეორე დღეს? ჰა? მეორე დღეს შოთა როგორ მოვიდა? რა რაზე? რა ბაღანო?
ხუთების რომ მოვიდა შოთა მეორე დღეს. ა, მოვიდა იცოცხლე. Ну, ასეთი მე რა არის ეს შოთა თავისი აი ცხოვრებით ლამაზად ცხოვრობდა. აი ლამაზად ცხოვრობდა. აი ხო შოთასთან იგივე დაკავშირებით შოთას ძმიშვილის დაბადების დღე იყო და შოთამ დაკვაცა თავის მეგობრები და კახი კაფსაზე მოყვები კიდე და ჩემზე. და დავდგა მიდის ახლა როგორ ხდება ქართული ნადემი თავისი ყველაფრით და ატეხეს რომ ომარ ხეზე მიცეკოს მაგრამ იცი რა შეიძლება საქმე ფიზიკურად არ გვიწვა არ გწუნობენ ვერც კახის და ვერც მე მაშინ ტელევიზია არ იყო ეს პერიოდია მე ეს წინა პერიოდში ვიზარ ხო და გავეპრეჭე პატარა გავიპადა პატარა გადმოხდა კახი გესმის დავიდა გადმოხდა აფ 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 დაიწყო აფ და გასახა როგორც ომარ ხეზე მაგრამ მე ვერ გავასახე როგორც კახი კაფსაცი ესეთი ესენი შოხეძე რომ მოდიოდი ის ბატონო ხეძე ხო ხეძე ახლა მოვდივარ ჩვენი მეგობრები ერთი შეკრული იყო და სუყოლას წარმოსადგენი იყო თავისი ცხოვრები თავისი სუყოლა ეგ იყო ჯემალ პაჭკორია გივი გადელია იყო ჯემალ მარშანია იყო კახი კავსაძე მე და მოვდივარ იმას ხეძე ვანაცვების ხეძე და შოთომ დამიწყო აი ახლა შენ რა უნდა გააკეთო ახლა აი მე ახლა რას ვიზამო იცი ახლა ამოიღო ცხვისახოცი მე მეორე ცხვისახოცი აიღო დაკვანცა ეს დაკვანცა და დაიწყო კენწლაობა კენწლავს რა არ ჩამოაგდო კენწლავს რა ქნა ახლა ამა ვიჭრები მე ის რო კეთა გადავწინე ახლა მე ვცეკვავარ ახლა ის კანცლავს მე კიდე ჰოპ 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 ქუჩაში შუა ქუჩაში გაჭერდა თელი ხალხი მომწერებია და რა არის აი ამას ახლა რო ვიხსენებ ხახს როგორი თვალები ქონდა როგორი სიყვარულით მომწერებოდნენ ერთმა არამინ არა თქვა გიცი რა ჩერ მოძრაობა ხوار გაჭერდა რამ აი არამინ გესმის და ძალიან სიტმოტრიალებდა ერთი მეორეში ჩვენთან საქართველოსში და მეთუმეტეს თბილისში შოთა იამანიძე ძალიან მოყვარული იყო საერთოდ თავის ოჯახის არაჩვეულებრივი დედა ყავდა არაჩვეულებრივი мама ყავდა მე ცოლი რო ითხოვა ეს ცოლშვილის მოყვარული იყო ძალიან ძალიან და შვილებზე ცოლზე ესე ტრადიციული კაცი იყო გესმის და ამასთან ერთად უწყვიანესი გესმის განათლებული ნაკითხი კაცი იყო ნებისმიერ თემაზე შეიძლებოდა მაგასთან სასაუბროთ, იმიტომ ძალიან მე ბედნიერი ვარო ასეთი მეგობარი მყავდა ცხოვრებაში რა. აო, ერთი ის იყო, რომ ჩვენ იყავით საზოგადოებრივ ჩვენი ასამბლეის სუხიშვილი ნინო რამიშვილი. თუ იძახიან სუხიშვილები, არავით არის სუხიშვილი ნინო რამიშვილი და სუხიშვილი ანსამბლი. ეს ერთად შექმნეს ჩამოყალიბეს ეს ანსამბლი და როგორ შეიძლება ნინო რამიშვილი ჩამოცილება იმ აფიშში და მაგაზე გადავირია კინო. კონცერტებიც გაყვეს. ხო? კონცერტების გაყვეს ცალკე ეს. არა, რა შეიძლება, როგორ შეიძლება სუხიშვილები, რატო სუხიშვილები, ნინო რამიშვილი როალ ყოფილიყო, სუხიშვილი შეიძლება არ ყოფილიყო. როგორ შეიძლება ასე? იმიტომ რომ დისციპლინა და სამხატვრო დონე რამიშვილს ებარა და ვიჩით როგორც გონა და თანაც ეს რამიშვილი რამიშვილი ესეთი ნიჭიერი ქალი იყო, ეს ღმერთ ქალი იყო, ყველანაირად ეს ნიჭიერი ქალი იყო. ნებისმიერ სცენაზე ჩვენ შეგვიძლია რომ გავიდოდეთ გასტროლებზე, ნებისმიერი სცენა კულისები ორი იქნებოდა, სამი იქნებოდა, სულ არ იქნებოდა კულისები. ჩვენ უკვე ვიცოდით როგორ უნდა გამოსულიყავით. იმიტომ რომ ეს ანსამბლი ახლა ბოძის ვიხდი ანსამბლზე რო წავალ მაგრამ რა არის ეს ანსამბლი ერის ანსამბლი იყო და ყველა კუთხეს თავთავისი წესჩვეულებები აქვს მეთავარ განსხვავდებით იმიტომ რომ სცენაზე რომ მიგვიწვიეს ჩვენ პირველ ხარისხში ხან სცენებზე გამოვედით რატო იმიტომ კი არა რომ აუ რა კარგი იმიტომ რომ ლასკალაში რომ გამოვედით ბებს ხარდაბა რა არა რა სანდოდ ნომარ არა ლასკალაში რომ გამოვედით იცი რა შეიძლება საქმე ლასკალაში როცა გამოვედით ეს ინტელიგენცია ძალიან როგორც გვეკითხეს ძალიან უკმაყოფილო იყო თვითონ გუბერნატორის და ქალაქის მერის რომ ესე იგი ლაშკალა იყო და არის ეს მუსიკის ესე იგი და საოპერო ხელოვნების ტაძარი სოფლიო მნიშვნელობის ტაძარი და ვიღაცა მათთვის შემოდის ფოლკლორით წარმოვიდგენ ეს გადაიდიან კიდე შეხლა შემოხლა იყო მას და მას გუბერნატორს უთხია ასეთი რა მე ეს ნახე ვენაში, პარიზში და ლონდონში ეს სპექტაკლი თუ არ მოგეწონებათ მე გადავდგები გუბერნატორიდან და მოხდა ასეთი რამ
რომ იქ სტატისტიკა ასეთი, ჯერის არ შეცვლა როგორც მე ვიცი, რომ კაროზო რო გამოვიდა სიყვარულის ნექტარში, ოპერა სიყვარულის ნექტარში, იქ 12-ჯერ აიხადა ფარდა. ჩვენზე აიხადა 14-ჯერ. და ეს რეკორდი მოიხსნა. და სუხიშვილი ეძახის, რომ 12-ჯერ ის აიხადა, 14-ჯერ აიხადა, ჩაიხადა, აიხადა, ჩაიხადა. იუმორის გასე იყო, აიხადა, ჩაიხადა. ისე რომ აი გაიხსენეთ ის ეტაპი, როდესაც გასტროლებზე იყავით. გასტროლებზე რო ვიყავით, ჩვენ ვიყავით იმაში პარიზში ვიყავით მაშინ და ეგენი იყო დინამო იყო ბელგიაში, ბრუსელში იყო. ხო და იქიდან ერთი ოჯახი იყო, ბერიკაშვილების ოჯახი, ის ჩამოვიდნენ იქიდან და მეთქვა, რომ შოთა ემაძემ გამოგიზანა ის მოკითხავა და წერილი მომაწოდა. მეც აქედა წერილი მეწოდე, რომ მეწერე, რომ წერს, რომ მე გელოდებიო შე როდის ჩამოყვალ, მე როგორ ქონდა ის დათქმული, რომ ანი ის დამასწრებდა, მე უნდა ყოფილიყო მეჯვარე და მე თუ დავასწრებდი, ის უნდა ყოფილიყო ჩემი მეჯვარე და ო და მოწერა, რომ ანშენ და მე დავასწარე და ჩემი მეჯვარე ჩემი. ბატონ ლევან, მოდით თქვენ გაიხსენეთ აი თქვენ ცნობიერებაში როგორ დარჩა სახელი შოთაი ამანძე და ეს ოქროს ბიჭები. მე ბედმა გამიღიმა, რომ 64 წლის 1 სექტემბერს პირველი სკოლიდან გადმომიყვანეს 24 სკოლაში, რომელიც სტადიონთან ძალიან სულ რაღაც 150 მეტრში იყო. და სწორედ ეს ის ცნობილი წელია, სადაც ჩვენ ამხელა სიხარული განვიცადეთ. მე არ დამავიწყდება შოთა იამანიძის, ნუ ერთი თამაშია ყველა დამცინის, რომ შენ როგორ გახსოვს ორა და აი მე მახსოვს ის თამაში მოსკოვის ტორპედოსთან, რომელიც ჩვენ მოიგეთ 3-1. იქ შოთა იამანიძემ გაიტანა ულამაზესი გოლი. მაშინ აი კერძე კერდიდან ფეხზე დაიგდო და იყო რაღაც წარმოუდგენელი. ეს მახსოვს, იმიტომ მახსოვს კარგად, რომ მაშინ ქართული სპორტი ნამდვილად რაღაც წარმოუდგენელი აღმავლობის და ჩვენთვის სხვა არაფერი არ იყო, გასართობი დავარქვათ მაგას, მაგრამ ეხლა განცდა იყო. ჩვენ და ფეხბურთიდან კონფერენციაში ვარ. ჩვენ ცხოვრობდით, ეხლა მეორე სკოლაში ვსწავლობდით ამ სკოლაში და როცა სტადიონი მაშინ შედარებით ადრე იწყებოდა, მე მგონი ეს თამაშები და ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად მახსოვს, რომ სტადიონის ერთი აღმაფრენა, ჩვენი სტადიონი და ჩვენი სკოლა ერთად ქანაობდა, მოდით. ესეთი, თუმცა ის ალბათ მაინც მშობლების ფაქტორი გადამწყვეტი. რა საკვირველია, ხა მამაჩემი ასე სპორტთან ძალიან ახლოს დაკავშირებული ადამიანი იყო და ჩვენ უბრალოდ ბილეთების შოვნა მაშინ ძალიან სერიოზული პრობლემა იყო და მე მქონდა ეს დიდი უპირატესობა, რომ თქვათ, იგივე თამაშზე დასწრება და ის არ იყო ჩემთვის რაღაც და მithumetes სკოლის ბოლო გაკვეთილიდან გამოყვანა და ეს 64 წელი აი მართლა ჩაიბეჭდა ჩემ გონებაში, თავისი იმ ტაშკენტშიც კი იყო საშუალება, რომ წავეყვანე მამას, მაგრამ ნუ რაღაც ძალიან პატარა აღმოჩნდი ამ დიდი მოგზაურობისთვის. თუმცა თამაში თავიდან ბოლომდე მოვისმინე, ის რადიოცა მაქვს სახში ჯერ კიდევ, ის კარადა საიდანაც გადმოხდი და თუ ნაშულმა რო კუთხური გაიტანა და აი ეს ხო რატო არაგდებ ხა როგორ უნდა გადავაგდო მე ის კარადან რო ამხელა ის არის დაკავშირებული ჩემი ცხოვრებაში. ზეიმი იყო პირდაპირ, ზეიმი. წარმოუდგენელი იმ დროს, აი აღმა რა ვიცი, ხელბურთელები რას კალათბურთელებმა დაიწყეს ეს, ნუ ასე თქვა. აი ბატონმა ოთარმა ომარმა ბზანა რამიშვილი რო არ ყოფილიყო, სუხიშვილი ან ექნებოდა ნარაო. ხო, არ ვიცით. ხო. დაახლოებით იგივე სიტუაცია შოთასა და მიშამეცხს შორის. აბა მიშამეცხის სოფლიო აღიარება შექმნა შოთამ თავისი პასები. ეს ამარაგებდა. თუ გახსოვთ 72 წლის ოლიმპიადა. ედეშკომს პასი და ველოვის ოქროს ქულა, ხო, რაღაც ფილიგრანული პასი. იგივე ასაკეთებდა ყიფიანი, ხო? კი ბატონო. ბატონო ყიფიანი შოთაობას რაღაც ახსოვს. და ამას ათავე დაუდო შოთა იამაინძე. კი ბატონო. თვალდახუჭული პოვლოდა იმას პარტნიორს და ფეხზე უსვამდა, ეს ზედ ფეხზე უსვამდა და მე უკვე მიშას სახმე იყო და ბატონო, გაცემის დაწყებამდე საკმაოდ საინტერესო ისტორია გაიხსენეთ, როდესაც თავად მიშამეს ხმა უთხრა, რომ ნუ ღარ უჯერებ ხალხს და დავანებე თავი დამასვენეოდა. მოდით კიდევ ერთხელ ჯერებს ერთ ამას მოგვიდა. მისა მანუჩარ მაჩაიძე ალალი ბიზაშვილია ჩემს.
ხოდა და მამუჩარი ხო ვიცით რომ ძალიან განათლებულია ნაკი და ოქროს მედალზე დაამთავრა და ასე შემდეგ და მშობლები ძალიან წუხდნენ გესმის რომ შეამჩნიეს რომ ფეხბურთს თამაშობს და აი უბრალოდ რაღაც იწყებდა თამაშს და დინამოში აიყვანეს მამუჩარი დუბლებში და მთხოვეს ახლა ბიზაჩემმა და მწოჩემმა რომ უთხარი რა შოთასო რა და წადი ჩვენ და შოთავ და ნახეთო რა რომ არ მოწდესო მედალზე არიო ისაო და უნდა ჩააბაროსო და რა. წავედით მე და შოთა და დავდებით დუბლების თამაშზე. უყურებს შოთა ეხლა უკვე ეხლა ის სხვა თვალით უყურებს საკურველია. უყურებს და მე მომიტრიალდა რა განდებით რა თავიო რა. ვერახედავს ბურთ როგორ აფლობს დაფარულია მთელი კორპუსი და მთელი ბურთი განებეთა თავიო საწოდაობა მაგრამ რომ ფეხბურთიდან გავიდეს და რა ჩემ კორწეშიდაც მამუჩარი დარბოდა მაშინ პატარა იყო 11-12 წელს იყო შოთა ჩემი მეგორე იყო და შოთა მიჩერებოდა და აი ბუნებამ როგორ გააკეთა რომ როგორი ფიქრობდა მაგრამ რომ შოთას კლუბზე რაც კაპიტანის ის ლენტი რო ქონდა მე მოვიდოდა დრო ისე 7 ნომერი იყო და ისე 7 ნომერი იყო და ესე 7 ნომერი და კაპიტანი გახდა ხო შე ზოში მე 7 ნომერი ესე იგი ჩემ ზოში მოხდა მაგათი შეხვედრა დიახ მოდით ეს ისტორიაც გაიხსენეთ მიშამეს ხთან დაკავშირებით როდესაც უთხრა რომ დამანებე თავი ხალხს ხო აი მე პირადად ვიყავი მაშინ თავთავად CDK-ს ვეთამაშებოდით და 7-2 მოვუგეთ თუ რაღაც სასწაულად მოვიგოთ. Ну, ეს აიწყვეტეს უყოლა როგორები იყვნენ, ну, რას ლაპარაკობენ, ვარსკვლავები იყვნენ უყოლა. წარმოუდგენელი გუნდი ნამდვილად. ო, აი ვარსკვლავი, ყველა ვარსკვლავი იყო, ყველა ვარსკვლავი და შოთა მაინც ესე იგი სულ მარცხნივ რეიდებს გააკეთებდა, რეიდებს გააკეთებდა ესე და სულ მიშასადლებდა პასკი და 7 ბურთი გავიდა, კაცო და ხოდა მოიგე თელი სტადიონი ფეხზე დგას ახალს და როგორც ხდება მე რა ჩვენ წავედით ცალკე ვახშამზე და მიშაც ვახშამს ხო და ბესკოვი იყო მაშინ იმის წვნელი CDK იყო მაშინ და იქ იყო თავისი მეგობრები და მე თვითონა ვარ მოწმე მოვიდა შოთა გამხედა მოდი რომა და ეს არის შოთა თავი გამანებეო რა ნუ მომკალი ამის და თოთრო სხვა ფეხბურთელი სხვა არის რა მომკალი ყოველ შეიძლება ორ ყოველთვის ყველა ბურთი მე მომაწოდეო არა და ხალხი რას უძახოდა იცი რომ შოთა ბურთს არაცვლი შოთა ბურთს არაცვლი და იმიტომ გააკეთა რომ ყველა ბურთი მაგას მიაწოდა და ნუ ყვებიო რა ამ ხალხის ხმას ნუ ყვებიო კაცო ჩვენ ხო ვიცი თუ რა და შოთას ნათქვამია აი მიშამესზე მე ვიყავი შოთა ინტერვიუ მისცა ესეთი რომ მე რა აზრის ახართო ახლა ეს პროფესიონალია კაცო მე ხსეო იცი აი ნახე რა თქვა მე ხი რომ აიღებდა ბურთს ეს რომ დაიძრებოდა მაგას რომ ნაჯახი უნდა შეგერტყა ფეხში რომ მართლა გამჩერებელი არ ვერავინ ვერ იყო თემ სოფროში ვერავინ ვერ გამჩერებელი საერთოდ აი ეს სტანდემი ესეთი იყო შოთა და მიშა რომ ვერა გუდი ვერ გამძებდა სტანდემი როგორი იყო ესე იგი ფინიგალური ის იყო მიწოდება იყო შოთა მაინცისაგან მიშა მესთან დაუჯენდა ზეთ ფეხზე და მე რა ისე ციცოცხლე დაატრიალებდა ეყარენ ძირს ბატონ დავით მშობლების თაობა ახსენეთ და ფაქტიურად სწორედ მამის დამსახურება ეს უნიკალური ფოტოები რომელიც თქვენს არქივში არსებობს. მოდით უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს აი ამ გურამფანჯიკიძეს. დიახ, აი ამ ფოტოების ისტორია, დიახ. გურამფანჯიკი. Ну. მე ფეხბურთელი ვერ გამოვედი თუ არა, გულშემატკივარი, ჩემზე მეტი არ მეგონა არავინ იმ პერიოდში. ისეთი გულშემატკივარი ვიყავ, თამაშებს ავტოვებდი და შუა ზამთარში მე ახსოვს ზენითთან 0-0 თამაშის დამხარებული თამაში თოვლი იყო თბილისში, რა თქმა უნდა დავესწარი ერევანში, მოსკოვში ჩავდიოდი და ნუ რა ვიცი, აი ტაშკენტში ვერ მოხვდი. ჩემი არ იყოს. ჩემი არ იყოს. ხო და ნუ ხან 11 მეწერა ზურგზე და ხან 7. უფრო მეტად 7 მეწერა რატომღაც. ხო და ვეღარ მოითმინა ხა მამაჩემმა ხედავდა რომ ნერვიულობდი და ძალიან მინდოდა მათი გაცნობა და დაუკავშირდა ხა გურამ ფანჯიკიძე და გურამაც დათქვა და რომ გავიგერო აი შაბათს უნდა წავიდეთ არა და ეს არის 4 შაბათი 3 ღამე არ მეძინა და დავფრინავდი საში და არ ვიცი რა შემოდი და
წავევიდით მე და მერაბ სიგუა, ცნობილი ნევროპათოლოგი, აი ვისაც პრავა, ასე ვთქვათ, აუღია და ფსიქოდაჭირებია, მერაბთან მიდიოდა რესპუბლიკურში. აი ეს მერაბ სიგუა და წავედი და ნუ გავიცანი და ვითამაშეთ და სხვაშიოს აქ კადრი არის სერგოსთან, სერგო კოტეგაძეს ეს გოლი ვერ გაუტანე. საწავიღო. დიახ, ჩანს ეს უკვე. ეს გოლი ვერ გაუტანე, მაგრამ კაცში ვერ მოხდა ეს გოლი გაუტანეში. ეს ფაქტიურად ჩანს მე. ფაქტიურად ყველა უნიკალური ფოტო არის. კი, ეს შოთას შოთა გვემატავება მე და ვერა ფსიგუას აგერ. დიახ. აი ეს არის საოცარი ფოტო, ფაქტიურად როგორ საუბრობს თქვენთან, პატარა გულშემატკივრებთან. ალბათ. აი ეს ფოტო როგორც აღმოჩნდა ბატონ სიომასაც აქვს, ხო? სიომასაც აქვს ეს ფოტო და ეტყობა მეკითხება ხუთებზე თუ სწავლობს, სწავლობო ისე აქ. აი ეს საოცარი ფოტო ბატონ სერგოსთან. და როგორ იყო შემდგომ, აი როდესაც დაბრუნდით და თანაგუნდე მეზობლებს, მეგობრებს, აი ესეც საოცარი, დიახ. ორი ლეგენდა და ორი პატარა გულშემატკივარი. აა, რა კარგი სურათი. კი, ნამდვილად. ეს მე და მერაბი, მანამ აი ეს ყველაფერი მოხდებოდა მე და მერაბი. ვისი გადაღებულია ეს ფოტოები? აი არ მახსოვს, მე მგონი ოთარ თურქიასი, ალბათ. აი არ მახსოვს ვინ. კი, ოთარ თურქია იქნება. ალბათ ოთარ თურქია იყო, გურამის და მამაჩემი ზახობები იყვნენ და. კი. შემდგომ როგორი იყო იგივე, როდესაც დაბრუნდით და თქვენს მეგობრებს უთხარით რომ გაიცანით, ითამაშეთ? არჯეროდა. ერთი რო არჯეროდა და მეორე რო აი მთელი ორი თვე, სამი თვე ეიფორიაში ვიყავი კიდე. ნუ უკვე მანამდე ხო იმას განვიცდიდი აი რა იქნება და ეს ყველაფერი რო შედგა და მოხდა. ნუ მე ხო რა ვიცი. ორი სამი თვე ლეგენდები დადიოდა ჩემ თავში. ფაქტურად გულშემატკივარი საოცარი იყო იმ დროს ბატონ დავით. რა თქმა უნდა. აბა რომელს სოფლიოს რომელ ქვეყანაში ინთებოდა ისინი მაშინ ჩირაღდნები გაზეთებისგან. ხო საქართველოში მარტო, ხო თბილისში მარტო. საოცარი გულშემატკივრობა იყო. და ეს იყო ეროსის დამსახურებაც, ხო? და ჩვენი რადიო, რადიო იყო თავარი მაშინ, რა სამო. მაშინ თავარი რადიო, ტელევიზია სადი იყო? სადი იყო. მე მახსოვს 60 წელს თასი რო წაგვაგებინა საფრთხეც კი. მამაჩემის თან მაშინ დიდი რადიო იყო, რა ერქვა შენ რადიოს ბალტიკა? ბალტიკა ერქვა და ისე. არა, შეიძლება ბალტიკა კი არ ერქვა, მაგრამ რაღაცა დიდი მაქინა იყო, რა და ავათ ვიყავე მე და ვიწექი ფირტების ანთება თუ რაღაცა მჭირდა. და მამაჩემი საძმაკაცო უსმენს რადიოს და ჩაანგრიეს რა იატაკი, ჩაანგრიეს მეზობლები ერთ ხაჯერ ამოვარდნენ გონი, ისეთი გულშემატკივრობა და ისეთი საგიჟეთი იყო რა სახში. ფაქტიურად აი ბატონ ლევან იგივე იმ რადიოს მეშვეობით გულშემატკივარიც და ქომაკიც აი ყველაფერს იგებდა, რა ხდებოდა მოედანზე და ეს ნამდვილად იყო ალბათ ბატონიეროსის უდიდესი დამსახურება, ის არტისტიზმი, რომელმაც თქვენს თაობა შეაყვარა ფეხბურთი. კი, ბურცაც ისე დამალავდა ხოლმე ხანდახან რო. ხო იყო ეს ცნობილი ისტორია, ანუ ერთი ბურთი დაბრუნდა. მე აღმართეს ცოცხალი გედელი. ხო, თუნდაც ეს. ეს უკვე ბოლოცლებში აღმოჩნდა. ელი, აბა ხო, კალათბურთს თავისი კორე ისინი ყავდა, მაგრამ ნუ ეროსი ახლა მამასთან მეგობრობდა ეროსი, ჩემი მეჯვარე კი არა და ნათლია იყო ბატონი ბიჭიკო ჩხეიძე და აი ბატონი დავითიც იმ სახში ცხოვრობდა, სადაც ეს არაჩეულებრივი და პიონერთა სასახლეში ერთად ასწავლიდნენ, დრამწვე იყო მაშინ ასე და მერე თან სამხატვრო აკადემიაში ასწავლიდა მამაჩემი და იქ იყო ეს აი სწორედ ამაშუკელი, გიგლა ფირცხალავა, ყველა მხატვრები, ასე მხატვარი გულშემატკივრები და იყო რაღაც საოცარი ურთიერთობა, სრულიად განსხვავებული. ბევრს ახლა ერთი პერიოდი იყო, რომ ესენი იმდენ პატივი იყო ნებისმიერი ადამიანისთვის, რომ აი ნაცნობობა და მე მგონი ფეხბურთელებიც იმიტომ იყვნენ ესეთი კარგი ფეხბურთელები, რომ ძალიან ბევრ საინტერესო შემოქმედებით ადამიანთან ჰქონდათ ურთიერთობა და შოთა იამანიძე მე მგონი ისეთი შემოქმედი იყო მოედანზე, რომ ერთი რამე მინდა წაგიკითხოთ ხატვარს. ერთი რამე მინდა წაგიკითხოთ.
როცა შოთა და ცხოვრებები გაუშვეს და როგორ უშვებენ საერთოდ სპორტსმენებს, კი ისე თქვენ უპატივცემულოდ ყოლა და ლამის თითქმის აგდებენ რა გუდიდან და მე ეს დროს ეს უფრო იგრძნობოდა რა სალავიოვი რო და იყვანეს ცოტათ იმან მოიდომა დაბრუნება ამ ორის და ჩასულა შოთა ცხინვალში და არდახვედრია გურამი და დაუწერა წერილი ძალიან ბევრზე ჩემო გურამ ძალიან ბევრზე მსურს გადაპარაკო მაგრამ იმედი მაქვს მალე პირადად გნახავ და მაშინ მოგიყვები ყველაფერს ერთ-ერთი თხოვნა მაქვს მინდა გუჩი დაუბრუნდე შენთან ერთად რაც შეიძლება მოგდე დროში ხვალვე ჩამოდი და გთხოვ 26-ში საკუთრო თამაში მიიღო მონაწილეობა ამაც გთხოვთ მე და ამაც გთხოვს ახალი ფსმერი სალავიოვი პირველი რაც მან თქვა ის იყო რომ გურამი და შოთა გუნჩი თუ ადაბრუნებიან მე ვერ მიშავებო აი ესეთი მე ვიღებ ჩვენი ძმობის დასტურად ხვალშენს თბილისში ჩამოსვლას და დინამოში თამაშს დაწყებას აი ხო ხედა როგორ წერილი სვენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. რა კარგი ელენე რომ იყვანეს კაცეთი კარგი სტუმრები და ასე კარგად იგონებენ იმ დიდ ადამიანს. მე ვიყავ ერთ-ერთი მაშინ ჩავამთა ხურთი საქმისა და თითქმის ყველა თამაშს ვესწრებოდი, რომელშიც კიშოსა თამაშობდა თბილისში 54 წლიდან შემდეგ. და მე უნდა ვთქვა რომ შოთა არამარტო დიდი ფეხბურთელი იყო, მაგარი ტექნიკა ჰქონდა, ყველა კარგი მოაზროვნე. ფეხბურთის რაინდი იყო, შოთა და ფეხბურთის ორგანიზატორი იყო. აი, 60 წელს რო შევხვდით, ახლა გაიხსენეს მოსკოვში თასზე ტორპედოს, იქ უნდა მოგეგო ჩვენი თამაში. შოთას ფეხის წერტის კიოდა და არ შეეძლო თამაში. რა გააკეთა ისიც? ნოკაინის ნესი გაიგეს, გაიყოჩა ფეხი და ითამაშა. ეს რაინდო არ არის იმ ყინვაში. მეორე აი ხარხინალი ახსენეს. ცხინვალში კარგი შეხვედრა მოუწყეთ ჩვენ ძალიან დინამოელებს, ისეთი რომ არაჩვეულებრივი და შოთა იქაც ორგანიზატორი იყო, წარმოგიდგენიათ იმ ბანკეტზე. ორი დარბაზი იყო, ხანერჩი გავიდო და ხან მეორეში. მე მომკიდა ხელი და გამიყვადა მთავარ დარბაზს, შენ კარგად ღერი ეროსის გვერდით დამსა და ბევრი მიმღერა ზოგიერთი ისეთი ჩასუსკესი იყო, ჟე თითქმის რომ ზილხარხარი იყო. მე ერთი რამე მინდა კიდე ხსკა. ბასანი ცეკვა როგორ იცით? მაღალი გავხსარი კაცი იყო, ნამდვილი მოცეკვავის თანე ქონდა და კარგი მოხეორი და მთიულური ილეთებით იცეკვა. საინტერესო. შოთა კიდევ არ დამძარა. ხელში ეჭირა ირმის წვადი, რა პირველად ჩამამერისთაცო და არ დამძარა, სულ დადიოდა და სულ პატრონობდა რა, ერთ სიტყვით იქაც და აი ასესი კაცი როგორ უნდა დაივიწყო საქართველოს? ნამდვილად არ უწერია მას დაიწყება ბატონო. როცა ამ ქვეყნიდან დიდი მადლობა. როცა ამ ქვეყნიდან წავიდა ახალ ჩვენ. მე ჩვენ ერთად უნდა წავსულიყავით დასავლეთ საქართველოში, ჩვენ ერთი მეგობრები ერთად უნდა წავსულიყავით. Ну საზეიმო სოფრაზე და საერთოდ ხო და მეუღლემ დარეკა, თოჯამ დარეკა, რომ შოთავ ვერ მოდისო, გესმის? ვერ მოდისო რაღაცო და გული დაფწა ძალიან. Ну велодебодит მე ორი შევიკრებეთ და აი რო ეძახით ნაბერიზე არის იქ იაპონური ჩამოსასხმელები იყო გასამართი იყო бенზინ გასამართი ჩვენ ზემოდან გადმოვედით და ნაბერის უყურებთ მარჯვნა მარჯვნა ჩოჩქოლი იყო იქ სანაპიროს ხო სანაპიროზე ბოდიში სანაპირო მარჯვნა სანაპიროზე იყოს თუ როგორ ეძახ მარჯვნა თუ მარცხენა როგორ ითვლება ну марჯანიშვილი მარცხენა და რუსთაველი მარჯვენა ხო და ჩოჩქოლი იყო მე ჩვენმა მეგობარმა ერთს უთხრა ვიციშ და რულთან რო ესაო ჩვენ მეგობრობაში კარგად დადისო რულთან კარგად პოპრობსო და ფლობსო ეს არის შოთა ემანზე და უმარ ხეიზეო და დააჯინეო გესმის და შოთაზე ჩამოაგდეთ ლაპარაკი თურმე რა ხდება კაცო თურმე მად მოხდა ეს საზარელი ავარია გესმის რომ ტრეილერი მოდიოდა დატვირთული მოდიოდა და დახვდა იქ შენებლობა იყო იქ ერთ-ერთი შენერისა რა ქვია შენობა იყო და იქ დახვდა პატარა ორმო
ორმოზე ჩაკრა წინა თვალე და არ ვიცი რუსულად ტიაგა ქვია რა როგორ ქვია ის მოწყდა და რუმა დაკარგა მართვის მართვის ესა და დასწაფი ისე ხო და მოტრიალდა და აი მოხდა ასეთი დიდი ოშეოვნ დიდი ტრაგედია ჩვენ ჩავედით ჩვენ ზასტაფონში დაკვდა ეგა ბორია სალარიძეა ეს რაღაც დაკვდა არაფერი არ გვიწყა ცოტა ხანი იყო და ну вегар моитвина маган и фикра ро гава гатендеба да имтор гами ехла рагац арде мартот рами да майнс ехла 500-ზე 400-ზე замоквара да гвитхра ро осе мохта ор шота дайқупао маграм ехла ра ари сино рац рац ჩვენ ехла трагедия мохта ჩვენი მეგობრობის არა მარტო ჩვენი საქართველოს ედა სპორტის სასახლიდან როდესაც გამოასვენეთ შოთა იამანიზე ესეთი გმინვა ერის, ასეთი გმინვა ყვნესა, მე აღარ მარ მახსოვს, როდესაც ყოფილიყო. ხახმა არ ნახულად დაიტირა შოთა, იმიტომ რომ შოთა მარტო ფეხბურთელი არის. ხო გითხარი, მრავალი მხრივ ნიჭიერი კაცი იყო, როგორი მომფერებელი იყო, როგორი ორგანიზატორი იყო, როგორი შემკრები იყო. და ასეთი ნორმალ, აი სწორედ მაგას გავიხსენებ. машин კიევის დინამო თამაშობდა თბილისის დინამოსთან აი პერიოდში ხო და ჩამოშვილიყო კიევის დინამო ჩამოშვილიყო კიევის დინამო თან დაესრო და კიევს ძალიან ჭირდებოდა ორი ქულანი ჩემპიონობის ამბავი იყო ოქტომბერში მოხდა ეს ყველაფერი სეზონის თავდებოდა და დაურეკეს რომ თბილისიდან წამოიღეთ ორი ქულა ну მოიყალეთ თავი და წამოიღეთ ორი ქულა და სოსნიხენი იყო კაპიტანი მაგათი ვაზიმი ეს ხო შორს ლევანმა მითხრა ჩვენმა მეგობარმა აგლაძემო ეს აუცილებლად თქვიო მე ეს დეტალი არ მახსოვდა და სოსნიხინის პასუხი მე ისეთი რამე ვნახეო და ჩვენ ისეთ ემოციაში ვართ ახლა და ისეთი გმინვა ვნახეთ მთელი საქართველოსიო აი პატარა ხნის წინო რო თბილისელები თუ ვერ გაგვიტანენ, მე გავიტან ჩემ კარში გოლსო. აა აბა ესეთი ისე რომ ორი ქულა წავართოთო. თვითონ განჩიფრებულები იყვნენ, მე ხო ჩვენ წავიყვანეთ, ჩალკე გავიყვანეთ ეგენი და აი განჩიფრებულები იყვნენ, ესე იგი როგორი სიყვარული ნახეთო, აი სპორტსმენები, სპორტსმენის მიმართო როგორი აი ეს გმინვა, როგორი თვალები ქონდა ყველა ყველას, როგორ განესწიდეს ყველა თქვენ რა ხალხი ხართ ესე ესეთი ესე შეყვარებული ხართ ყველა სპორტსმენს და ყველა ასე იყო მიშას გასვენება. არა, აბა როგორ ეხო ჩვენ შოთაზე ვლაპარაკობ და არა ფაქტურად მიუხედავთ იმისა, რომ თქვათ იყვნენ მიშისტებიც, თქვათ შოთა იამანიძე. მიშისტები არა, მესხისტები. სლავისტები. სლავისტები და ასე შემდეგ, მაინც ყველა იყო ქართული ფეხბურთის გულშემატკივარი. ესეც საოცრება იყო. დასრულდებოდა თამაში ბატონ ლევან და მერე უკვე ყველა ისე ქართული ფეხბურთი. იგი, ნუ იქ მუშტაიდის ბაღი ცალკე იყო და ნუ მერე ვერის ბაღი ეს ორი ასე გულშემატკივართა პაექრობის ისე, მაგრამ ნუ თვითონ გუნდია ეს 64 წლის გუნდი ანდრო ჯორდან მე მაინც ესე მგონი ჯორდანიას აი ეს თვითონ ეხა წიგს კითხულობ სხვა შორის მადლობა დავით რომ ეს წიგნი მისახსოვრა არაჩეულებრივად აღწევს აი ქართული ფეხბურთის განვითარებას და მე მგონი მისი ყველაზე დიდი აი ეხლა პროექტს ამობენ ხოლმე უბრალოდ იაკუშინის ის ქართული საქმე რომელიც მართალია და იაკუშინის ხოლოდ და დანარჩენი რა თქმა უნდა დააგვირგვინა იაკუშინო ის კაჩალინმა მაგრამ შექმნა ეს ყველაფერი ასე ეხლა მუჩამში გამრაღაც ჯორდანიას ნიჭმა და აი როგორც გომესკი შექმნა იმიტომ აი მართლა პედაგოგი და ანდრაშიდმა გახადა ჩემპიონები მართლა გძნობ რომ ეს ადამიანი პედაგოგობა სულ სხვა რაღაცაა და აი რა თქმა უნდა ფეხბურთელი არა სპორტსმენი იმიტომ რაღაც სხვა რაღაცა უნდა ასწავლო და ამ დროს ამან ასწავლა ის რაზეც ამდენი ხანია ვლაპარაკობ. მოდი ნორაგიძეს გავხსენო თამაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აი ხო შოთა თამაშობდა 10 ნომერს, წინ თავდასხმელი იყო. აი მაგაში და დაინახა 62-ში ჩამოიყვანა. ხო, ესე იგი და ესე დაინახა შოთაში რომ ის შეკრულია მარტო 10 ნომერზე იქ უნდა იდგეს, მიიღოს ბურთი და და დაინახა შოთაში ის რაც მე შოთა იამანიძე მართლა ამოიფრქვა რომ დაწია უკან ნახევარ დასვაში ჩამოიყვანა და თელი ეს სივრცე შექმნელად აქცია შექმნელად შექმნა და მართლა ფლობდა თელი
ნახევარ სფეროს იმის სტადიონის ასკეს. მე სასწაული თვალი ქონდა მე კიდე. Да, фактурат ай დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა და ძალიან მინდა თქვენი ერთი ай სავიზიტო ბარათი თამაში გაიხსენოთ ბატონ ლევან, რომელიც ай ყოველთვის არის თქვენთვის ნომერი. Ну, ეს არის ის მაინც 64 წლის თამაშია Торпедо Динамо, ეს მეორე წლის თამაში იყო თბილისში რა, ეს თამაშია, რომელსაც ай машин იყო ეს, სწორედ კავაზაშვილი არისო, машин გამოცადეს, მე მგონი შაპოვალენკო, ესე მახსოვს, შეიძლება ვცდები, მაგრამ მე მახსოვს, რომ პირველად машин გამოიყვანეს აქ შაპოვალენკო რა და ინ შაპოვალენკოს კავაზაშვილი შეეშინათ ქართველიაო და აქ ხო შეიძლება არა ეგ ძალიანი საკითხია სხვაშორის მე კავაზაშვილის ინტერვიუს მოიხსენე მაგასთან დაკავშირებით რა მაგრამ ნუ მეგონი არა კავაზაშვილი ამბობს რომ მითხო ეს უკვე გვიანდელი ინტერვიუა რა მე მგონი თლათ გულწრფელი არ არის რომ ჩვენ იქრო ჩავედითო მაწუხებდნენო ქართული გულშემატკირებიო ნუ ეს იმისი აზრია მე ხარ შეიძლება კიდევაც იყო მაგრამ ხო მაგრამ ამათი დაძაბულობა ხო იყო არა დაცაბულო აბა შეწარმოიდგინე ის თამაში რომელიც ქუთაისის ტორპედოსთან იყო და ერთით-ერთი დამთავრდა რა ეს ხო იყო სწორედ აი ამ წესიერების სულ უწესობას გვაბრალებენ ქართველებს რა და აი ჯორდანია იყო იმის წვრთნელი ტორპედო მოსკოვის ხო თო ქუთაისის ხო და თამაშის და წესიერება აბჯობინა სხვა რამეს რა ხო ეს ხო გმირობა და იმითაც შოთაც რომ იმის გასტილი იყო ეს ადამიანი. კი ბატონო, კი ბატონო. ბატონ დავით, თქვენი ერთი ესეთი გამორჩეული თამაში. ბორია სიჭინავას გოლის ბატაგის კარში პირველ თამაში. 64 წლის პირველი თამაში, ხო? ბოლო წუთზე გაიტანა ბორია სიჭინავა და მეორე ხუთი თამაში მოვიგე ზედიზეთ. ორი გოლი ქონდა გონი მაგ წელს ბორიას გატანილი. ბორიას ხო რა ვიცი. შოთას გამორჩეული თამაში. შოთას გამორჩეული ასე თამაში არ ვიცი მე. აი კონცერტია ჩემთვის დღემდე შოთასა და მიშას ურთიერთობა. ტანდემი. საოცრება იყო. ნუ ის რა მოიცრება. კი ბატონო. სიბერემდე, ღმა სიბერემდე ალბათ რა. კი ბატონო. თორე ისეთ თელი თამაში ნუ არაჩვეულებრივად ურტყავდა კარში, არაჩვეულებრივი ხედვა ქონდა. ხედვა ქონდა, მოვიდნის ხედვა ქონდა სასაული, როგორც მან უჩარს სხვათაშორის. ფაქტურად აი არ არსებობს აი ამ თაობის ცუდი თამაშები. თუ არ ახსოვს. როგორ არ არის. მიშას დგომაც მახსოვს. ბატონო, თქვენ გახსენდებათ ესეთი ცუდი თამაში? ну а мне карги мне ро гаусено ყოველთვის მიშამეს ისეთი რაღაცა შეიძლება გაეკეთებინა რომ აღარ უყურებდი ის შენ წააგე 5-1 ცსკას იმითი მაგობელდებოდი იმიტომ რომ ერთი ფეგბურთი ხომა ეგ ჩემთვის აი შეიცვალა ბოლო დროს და უფრო რაღაც ისეთ კომერციალიზაციის ის მიიღო და ის რო უყურებ აი თუნდაც რაღაც იშვიათი ქრონიკა ხომ ძალიან ცოტა დარჩა აი ამ ლეგენდარული გუნდის შესრულებით მოდი ესე თქვა მე ადამიანი წდება 62-ში რო გახდა მსოფლიო ჩემპიონი ნონამ რო შეიყვანა ბურთი თამაში და შოთა გვერდზე უდგას ეგ ცნობილი შოთა ბატონ ომარ თქვენთვის ესეთი გამორჩეული თამაში რომელია აი მე ყველა გამორჩეული თამაში იყო მე ესე ვერ გამოვტოვებ ვერ გამო ალბათ მაინც მოსკოვის ტორპედოსთან თბილისში 3-1. არა, ეს არა, მე არ ვიყავი აქ თბილისში მაშინ. და მე თვითონ ვერ ჩავერთე. ტაშკენტზე უფრო მნიშვნელოვანი მე მგონი ეს უფრო იყო. ხო, ნუ ეს. და ორჯერ რომ ეგეც ის არის. ფსიქოლოგიურად როგორ იყვნენ მომზადებულები, რომ ეხო ეს ხო იშვიათად ხდება, რომ ეს დინამო დაიწყო წაგებით და 4-1-ით დაამთავრა. და შოთას რო კითხეს, რომ ა შენ ალბათ ძალიან ბედნიერი ხარო ხო ტაშკენტის სამაჩს მე ჩვენ 60 წელს უფრო გვეკუთვნოდა 1000-იო ვიდრე მაშინ უფრო ბედნიერები ვიქნებოდით ის თასი რო აგვეღობთ რომ ჩვენი იყო თამაშიო და აქ ივანოვი მანამარგა ვიდაო მოედნიდანო გაზა აგვაგვჭირდაო ტაშკენტში მაშინ უკვე გივიჩოხელი იყო კონჩე რა გივიჩოხელი წასული იყო წასული იყო კოტრეკაძე ალოშა არისო მაშინ то есть качалини алёша а да да дацваши а дацваши არის дацваში дацваში да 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 дацваში ახლა მე მგონი ერთი თამაში საერთოდ ერთი თამაში ითამაშა თუ ის მე მგონი წინა წელს
თვარცდები 63-ში წავიდა. ჯერ რა თამაში ითამაშა როგორც მახსოვსი. თვარცდები 63-ში წავიდა. დიახ. სეზონის მერე. ხო, შეადო მე მახსოვს რა ისე შოთა რო რეიზე მე არა მე ვიძე ვარჯიშსეკეს მე. ხო. შოთა რო დაიწყებდა რეიზს და ისო წაიღე წაიღე ჯიბეში ჩაიდე და მერე სახში წაიღებდი. ეთყოდა, ეთყოდა. და ფაქტურად საოცარი იყო მათი დამოკიდებულება გულშემატკივართანაც, იმიტომ რომ ისინი თამაშობდნენ მოწინააღმდეგესთან და თამაშობდნენ ყოველთვის გულშემატკივრისთვის. არა ბატონ ლევან. ნამდვილად, ნამდვილად. ეს იყო აი ის სხვა დრო იყო რა, ეხლაც რომ შეიძლება ის ტექნიკა და რაღაცა უფრო უკეთესადაც აჩვენებს ალბათ ტელევიზია თითეული ილეთი და რაღაცა 1000 ხედიდან და ის მაინც რომ უყურებდი და იქ იყავი სულით და გულით იყავი სტადიონზე და ფლობდი ვას. ხო და რადიო იმიტომ ეროსიც ეროსი რა გენიოსი რეპორტაჟი მიყავდა მაგრამ მაინც სტადიონზე მიდიოდა ხო? ის საქართველოსთვის გადასცემდა ამ რადიოთი დანარჩენებს რომ ვინც 35000 არა მე მგონი მოუმატეს იმ დროს ძველ სტადიონზე ვამბობ. არა, პატარა სტადიონი. თუმცა მთელი ქალაქი იყო რადიოფიცირებული და ყველგან ისმოდა 64 წელს. ე რა თქმა უნდა. ფაქტურად ეს იყო ერთი თამაში, რომელიც იყო ყველასთვის. აი რაღაც ცხენოსანი პოლიციაც კი იყო გარშემო რა და მე მახსოვს, მე მახსოვს. ცნობილი მხატვრები ბილეთებს, აი დიმიტრი ხახუტაშვილს ბილეთი აქვს დინამოს რაღაცა. ხო, მაგით ერთობოდნენ ახლა ისინი გენიოსი მხატვრები იყვნენ, მაგრამ შემოქმედება, ეს შემოქმედება. შემოქმედება. გრაფიკული და ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. განსაკუთრებული მადლობა ბატონ დავით, თქვენ რომ დღეს ეს გადაცემა შედგა, მე უკვე 22 საათამდე გემშვიდობებით და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა თქვენც. დიდი მადლობა. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 საათზე.